თბილისში ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი პროექტის პრეზენტაცია გაიმართა. Პროექტის სახელწოდებაა რეგიონული სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები, როგორც სოფლად ეკონომიკის განვითარების ვექტორები. სოფლის მეურნეობის სამინისტრო მიესალმება ევროკავშირის მიერ წამოწყებულ პროექტს. თქვენ მოგეხსენებათ, ხელმოწერილი იყო 2014 წელში ღრმა და ყოვლისმოსველი სავაჭრო ურთიერთობების შესახებ შეთანხმება ევროკავშირთან. ეს გვევალდებულებს ჩვენ გარკვეული რეგულაციების შემოღებას ქვეყანაში, გარკვეული ნორმატიული აქტების შემოღებას ქვეყანაში. ეს აუცილებელია, იცოდეს მეწარმე. არ მოხდეს ისე, რომ იყოს კანონი, იყოს რეგულაციები და მეწარმე ვერ მოყვეს ამას. პროექტს ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია People in Need ხელმძღვანელობს. პროექტი ითვალისწინებს არასამთავრობო სექტორის ჩართულობას და გაძლიერებას სოფლად, რაც თავის მხრივ საშუალო, მცირე და მიკრობიზნეს დაეხმარება თავისუფალი სავაჭრო სივრცის DCFTA-სთან დაკავშირებულ საკითხებში. პროექტი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები რეგიონებში, როგორც სოფლად ეკონომიკური განვითარების ვექტორები ემსახურება ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის დანერგვას საქართველოს 7 სამიზნე რეგიონში. მოსახლეობა გარკვეულ წილად განიცდის ინფორმაციულ ვაკუუმს. მსოფლიო სწრაფად იცვლება, ახალი ტექნოლოგიები შემოდის და ელემენტარულად მოსახლეობა, რომელიც დეფიციტშია სოფლის ინფორმაციის, ვერ მიყვება ამ ტექნოლოგიებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი პროექტების განვითარება. ამ პროექტით იგეგმება ბენეფიციარებთან რეგიონებში, უშუალოდ ფერმერებთან, წარმოებლებთან, ადგილობრივ წარმოებლებთან შეხვედრები ევროპასთან ყოვლისმომცველი ხელშეკრულების ფარგლებში, სოფლის მეურნეობაში, კლიმატგონივრულ სოფლის მეურნეობაში, გარემოს დაცვაში, ცნობიერების ამაღლება და გარკვეულ წილად ხელშეწყობა მათი წარმოების. ჩვენ მუშაობთ საქართველოს 7 სამიზნე რეგიონში. ეს არის აჭარა, ეს არის იმერეთი, ეს არის სამეგრელო ზემო სვანეთი, ეს არის ქვემო ქართლი, ეს არის კახეთი, მცხეთა მთიანეთი და ქვემო ქართლი. აქ ჩვენ გავხსნით 24 სამოქალაქო ორგანიზაციის ბაზაზე საინფორმაციო რესურს მაგიდებს, რომლებიც გახდება ადგილობრივი მეწარმეობისთვის ერთგვარი საინფორმაციო საკონსულტაციო რესურსი, იმისათვის მათ მიიღოს სრული და ამომწორავი ინფორმაცია ევროპასთან თავისუფალი ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის, ეგრეთ წოდებული DCFTA-ს შესახებ. People in Need, ანუ პინი, ერთ-ერთი უმსხვილესი ჰუმანიტარული ორგანიზაცია პოსტკომუნისტურ ევროპაში. საქართველოში პინის საქმიანობის მთავარ მიზანს სიღარიბისა და უთანასწორობის დაძლევა წარმოადგენს, განსაკუთრებით სოფლად. საქართველო გადული არასდროს ყოფილა ისე ახლოს ევროკავშირთან, როგორც დღეს ვართ და ეს დიდწილად განპირობებულია ევროპის შეერთებულ საზოგადოების ხარჯებით. ინტეგრაციის პროცესის მიმართ 80%-ზე დიდია, თუმცა ამავე დროს განპირობებულია საკმაოდ წარმატებული რეფორმებით, რაც ევროინტეგრაციის მიმართულებით ხორციელდება ხელისუფლების მხრიდან და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ასოცირების ხელშეკრულების განხორციელების მიმართულებით მიმდინარე რეფორმები, მათ შორის რა თქმა უნდა საკმაოდ იყო საუბარი ღრმა და ყოველწლიური თავისუფალი სავაჭრო სივრცის კომპონენტის განხორციელება. ჩვენი ინფორმაციით ძალიან ბევრი მეწარმე სოფელში და რეგიონებში ცდილობს გაერკვეს, რა არის ეს ახალი რეგულაციები, ამ შემთხვევაში ისინი დასარგებელი შეიძლება მიიღოს აქედან და აქედან გამომდინარე ჩვენ მნიშვნელოვნად მიგვაჩნიეს, რომ შეყვა გარკვეული რესურსი სოფლად იმისათვის, რომ მათ კონდეს სუყოფილი ინფორმაცია. ზოგადად არასამთავრობო სექტორის ჩართულობა ევროინტეგრაციის პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი და საქართველოს ხელისუფლება სხვადასხვა ფორმატებში ცდილობს ითანამშრომლოს არასამთავრობო სექტორთან, რათა ის გამოცდილება, რაც არის დაგროვილი არასამთავრობო სექტორში, მაქსიმალურად იქნას გამოყენებული. ამ პროექტს, ეს პროექტი ითვალისწინებს არასამთავრობო სექტორის ჩართულობას უკვე სოფლად. Good afternoon.
Thank you very much for coming. მოგესალმებით, მადლობთ რომ მოგწანდით. მოხარული ვარ წარმოგიდგინოთ ახალი პროექტი, რომელზეც რამოდენიმე კვირის წინ დაიწყეთ მუშაობა. ამ პროექტს ერთი წლის წინ ჩაეყარა საფუძველი და ჩვენ ჩვენს პარტნიორებთან ერთად ყაზბეგში ვმუშაობდით. საკითხი ეხებოდა იმას, თუ როგორ შეგვეწყო ხელი პატარა ბიზნესისთვის და როგორ მოეპოვებინათ მათ გრანტები. ძალიან ბევრი მეწარმე სოფლის მეურნეობის დარგში არ იყო მზად და ვერც წარმოედგინათ, თუ როგორ უნდა მიეღწიათ მათ გარკვეულ სტანდარტებამდე და განევითარებინათ თავისი ბიზნესი. ინფორმაციის ნაკლებობაც იყო და არც სჯეროდათ, რომ ეს შესაძლებელი იქნებოდა. ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ შემდეგი 3 წელიწად ნახევარი მათ გვერდში ამოუდგეთ. გავაცნოთ და წარმოუდგინოთ ის სარგებელი, რასაც DCFTA გულისხმობს. ჩვენი სისტემატიური ჩართულობით შევაძლებინოთ, რომ დაძლიონ სირთულეები მათი ბიზნესის განვითარებისთვის. ჩვენი მიზანი იქნება, რომ აი ამ შეხვედრებითა და ამ ინფორმაციის მიწოდებით ფერმერებმა, გლეხებმა და წარმოებლებმა შეძლონ უკეთეს პირობებში მუშაობა, პროდუქციის შექმნა და გარკვეულწილად ფინანსურად და ეკონომიკურად მოძლიერება და შესაბამისად ამ პროდუქციით შემდეგ უკვე ქვეყნის მასშტაბით უკეთეს სიტუაციის შექმნა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოვხატოთ ჩვენი მხარდაჭერა ამ პროექტისადმი. ეს არის ერთ-ერთი ის სასარგებლო წამოწყება მრავალთა შორის, რასაც ევროკავშირი საქართველოში ახორციელებს. ყველაზე მთავარი არის DCFTA-ის შეთანხმება. სოფლის მეურნეობის, ბიზნესის განვითარების და სამოქალაქო საზოგადოების დარგში. ეს პროექტი ამ ყველაფერს აერთიანებს. ჩვენ ხელს უწყობთ, რომ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები ჩართულნი იყვნენ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეწყობის პროცესში. მათი ერთ-ერთი მისიაა, რომ გაზარდონ ინფორმირებულობა ბიზნეს ორგანიზაციებისთვის, წარმოებლებისთვის, სამოქალაქო საზოგადოებისთვის და განავითარონ მათი ბიზნესი. პროექტი საკმაოდ ხალხმრავალია, თუმცა ამოცანებით საკმაოდ რთულია, ამიტომ მე წარმატებას ვუსურვებ. პირველ რიგში მადლობას გადავუხდი ევროკავშირის პროექტის მხარდაჭერისთვის. მადლობას ვუხდი ასევე იმ ორგანიზაციებს, ვინც გამოთქვეს მსჯავრობა და მონაწილეობას იღებენ პროექტის განხორციელებაში და ვუსურვებ წარმატებას ყველა იმ ამოცანის მიღწევაში, რაც არის დასახული. დიდი მადლობა.